ამას გავაგზელებთ შემდეგ ის პასუხობრივი რომ მოვისმინოთ ახლა ძალიან აღრევლობა მოვისმინოთ ერთი დავით ისითა იუდაისათვის, რომელი ექმნათ
Дай свет, когда похоронен.
Я хочу вам успеть сахаре без имамонарец, сада сцаубаре его, стоит квартсе. Тавшиц могу сказать, ам квартише сахеп, ромес укервелу ба, стоит квартиса, джомель джеркиде, Давид цина сарметвелма, и цина сарметвелла, тавис псалмунепши, стоит мияниш немс эклесиис, эртобазе, чешмарит эбис гаршему эртобазе, откомунда символурат, холо реалурат, эс кварти арис вецховелши да амис гаршему соет цхетис ту сакартвелос история ай уку гамдени хани 20 саукуне триалებს эс мишелования ჩვენთვის ара марто символурат эклесиологиват რომ кварти квартис უკერველობა არის ეკლესიის ერთიანობა და მთლიანობის символу арамет реалуратაც эс кварти ჩვენთან არის ამიტომ არის ძვირფასი ეს დღე ჩვენი ეკლესიისთვის ეს დღე რომელსაც დღეს ჩვენ აღვნიშნავთ დიახ ძვირფასო მეგობრებო ისე კიდევ ერთხელ შეგახსენებთ რომ დღეს არის ასევე ხსენება დიდი კათოლიკოს პატრიარქისა უწმინდეს თეონე ტერესი მელქისედეკ პირველისა. მოგეხსენებათ პირველ ეტაპზე, როდესაც ქრისტიანობა სახელმწიფო რელიგიად გამოცხადდა, ჩვენი ეკლესია ანტიოქიის და კონსტანტინოპოლის საპატრიარქოს იურისდიქციაში შედიოდა. მოგეხსენებათ ანტიოქიის და კონსტანტინოპოლის საპატრიარქოები ბიზანტიის იმპერიაში იყო ორი საპატრიარქო და ისინი ორივენი ახორციელებდნენ მეთვალყურეობას, სულიერ მეთვალყურეობას ახალ შემოერთებულ სამწყსოზე, ქართლისა და ეგრისის სახით. მაგრამ მეხუთე საუკუნეში ვახტანგ გორგასალის დროს ჩატარებული დიდი საეკლესიო რეფორმის შედეგად ქართლის ეკლესიას უკვე სათავეში ჩაუდგა კათალიკოსი. ხოლო მე-11 საუკუნეში, როდესაც გაერთიანდა საქართველო, მათ შორის დასავლეთ საქართველოს სამწყსოს ის ნაწილიც, რომელიც მანამდე ბიზანტიის კონსტანტინოპოლის საპატრიარქოს იურისდიქციაში შედიოდა, დაუბრუნდა ქართულ ეკლესიას, შეიქმნა ახალი რეალობა, ქვეყანას ეწოდა საქართველო, მე-11 საუკუნემდე საქართველო ტერმინიც არ არსებობდა, სანამ მივიდოდით ამ ტერმინამდე მოგეხსენებათ იყო ასეთი ნელადრე, შეკრბა, ქართლი, ყოველი ქართლი, ხოლო ქართლის სამეფო. დიახ, მერე უკვე გიორგი მერჩულის გრიგოლ ხანძთელის ცხოვრებაში არის ასეთი ფორმულირება: ქართლად ფრიადი ქვეყანაი აღირაცხების, რომელსაც საშინა ქართული თენითა ჟამის ეიწინეს და ლოცვაი ყოველი აღესრულებს. და მე-11 საუკუნის დასაწყისში უკვე იმ რეალობის გათვალისწინებით, რომ
ბაგრატ მესამე გახდა ერთიანი საქართველოს პირველი მეფე და გაჩნდა ტერმინი საქართველო და ამ დროს ეკლესიაშიც მოხდა ასეთი ცვლილება. კათალიკოს, ანუ ეკლესიის მეთაურს ეწოდა კათალიკოს პატრიარქი, სრულიად საქართველოსა. ისტორიკოსებს შორის არის განსხვავებული თვალსაზრისი, რომ თითქოს მელქისედეკის წინ კიდევ იყო ნიკოწმინდის წარწერაში არის მოხსენიებული, მაგრამ დამკვიდრებული თვალსაზრისი იყო ის, რომ პირველი კათალიკოს პატრიარქი გახდა მელქისედეკ პირველი, სრულიად საქართველოს კათოლიკოს პატრიარქი, რომელიც მესაჭეობდა 1000-1030-იან წლებში. ეს ის პერიოდია სწორედ, როდესაც გაერთიანებული საქართველოს მეფე ბაგრატის და შემდეგ გიორგი პირველის მეფობის ჟამს სერიოზული მუშაობა მიმდინარეობდა აქ მესამე საკათედრო ტაძრის მშენებლობაზე. აი ეს ტაძარი, რომელსაც ახლა ჩვენ უყურებთ, ცირე რესტავრაციები, გადაკეთებები განიცადა საუკუნეთა მანძილზე და ესეც იმიტომ, რომ მტერთა შემოსევის დროს დაზიანდა ხოლმე, თორემ ეს არის ის ძირითადი, რომელიც ბაგრატ მესამის და შემდეგ გიორგი პირველის მეფობის ჯამს და სრულიად საქართველოს კათალიკოს პატრიარქ მელქისედეკ პირველის ლოცვაკურთხევით იქნა აშენებული სვეტი ცხოველი. მელქისედეკის შესახებ მატიანე ქართლის აებძანებს, რომ იგი იყო დიდებულ კაცთა შვილი, ბაგრატიონთა გვარის წარმომადგენლის შესაძლებელია. მელქისედეკმა ააშენა ეს ტაძარი და აი არის ასეთი რამ ნათქვამი: წარვიდა ბერძენთა მეფისა ბასილისა წინაშე კონსტანტინოპოლად და დიდძალი განძით საფშობლოში დაბრუნებულმა იწყო შენებად გარეთითა ბჭითა და გარშემოთა სტოითა მოქმნით და ზედაბერვითა და ყოველი განასრულა. გარდა ამისა კათალიკოსმა შეამკო სვეტი ცხოველი ყოვლითა სამკაულობითა ოქროთი და ვერცხლითა თვალითა და მარგალითა. საშოეს თავად მელქისედეკი თავის ანდერჩი ამბობს, რომ ამხშენებლად კი არ მოიხსენებს საკუთარ თავს სვეტის ხოლის, ამეთ განმაახლებლად. დიახ, განმაახლებლად. მართლაც განმაახლებელია, იმიტომ რომ ეს მესამე ტაძარია. ისტორიამ შემოგვინახა წმინდა მელქისედეკის მიერ შედგენილი ანდერძი, აღწერილი მცხეთის საყდრისადმი, სადაც ჩამოთვლილია იმ ნივთების და ეკლესია მონასტრების და სოფლების სრულისია, რომელიც კათალიკოს პატრიარქმა შესწირა მცხეთის სვეტის ხოვს. სწორედ ამ ანდერძია მოხსენებული პირველად საქართველოს მამამთავარი კათალიკოს პატრიარქად და ამავე საბუთიდან იყო, რომ მელქისედეკ პირმა სვეტის ხოვში გაიჩინა დასაკრძალი ადგილი სამხრის სადიაკვნოსა წმინდათა მოწამეთა სამარიტელ საშიგან შოქმენი საფლავიჩები და დავდგი საკურთხეველი და ამ საკურთხეველსაზე და დავაყენე ჟამის მწირველად სოდვილისა სულისა ჩემისათვის გაზრდილი ჩემი იოანე, რომელიც მელქისედეკის შემდეგ გახდა კათალიკოს პატრიარქი. წმინდა მელქისედეკის კანონიზაცია შესრულდა 2002 წლის 17 ოქტომბერს მისი უწმინდესობისა და უნეტარესობის სრულიად საქართველოს კათოლიკოს პატრიარქ ილიამ მეორის ლოცვაკურთხევით და ეს იყო სავსებით სამართლიანი გადაწყვეტილება, რომელიც მისმა უწმინდესობამ მიიღო. მელქისედეკის იმოდენა დამსახურება აქვს საქართველოს ეკლესიის წინაშე, რომ იგი ნამდვილად იმსახურებს აი ამ წმინდანის რანგში ყოფნას და ჩვენმა დედა ეკლესიამ აი შეასრულა კიდეც ეს მისია და მელქისედეკი წმინდანია. წმინდა მელქისედეკის ხსენების დღეც არის დღეს და მორწმუნენი, რომლებიც სვეტის ხოვში მიბრძანდებიან, ასევე გადადიან იქ, სადაც არის სამთავროს მონასტერი, სადაც დედოფალი ნანა და მეფე მირიანი არიან დასაფლავებული და ასევე საუფლო კვართთან ერთად თაყვანსცემენ მელქისედეკ კათალიკოსაც, რომელიც საფლავიც არის სვეტის ხოვში. შეგახსენებ, ძირფასო მეგობრებო, დღეს არის სოფლო კვართის დღესასწაული, სვეტის ხოვლობა,
განსაკუთრებული გამორჩეული დღესასწაული საქართველოს მართლმადიდებელი სამოციქულო ეკლესიის ისტორიაში და ამ დღესასწაულთან დაკავშირებით წმინდა ქალაქ მცხეთაში მიმდინარეობს საზეიმო წირვა, რომელსაც აღასრულებს მისი უწმინდესობა და უნეტარესობა სრულიად საქართველოს კათოლიკოს პატრიარქი, მცხეთა თბილისის მთავარეპისკოპოსი, ბიჭვინთისა და ცხუნა აფხაზეთის მიტროპოლიტი ილია მეორე, საქართველოს მართლმადიდებელი სამოციქულო ეკლესიის წმინდა სინოდის წევრებთან და მცხეთა თბილისის სამღვდელოებასთან ერთად გილოცავთ ამ გამორჩეულ დღესასწაულს იმის აღნიშვნას, რაც საიდანაც იწყება ქრისტიანობის გამორჩეული ისტორია საქართველოს ისტორიაში, მართლაც გამორჩეული, იმიტომ რომ გადაჭარ ყოველგვარი გადაჭარბების გარეშე შეიძლება ითქვას, რომ თუ ჩვენმა ხალხმა საუკუნეთა მანძილზე აი შეინარჩუნა თავისთავად როგორც წმინდა ილია მართალი გაკვირვებული ბძანებს ერთ-ერთ წერილში, რომ ამოდენა იმპერიები აღიგავენ მიწისაგან პირისა და ჩვენ კი ეს ერთი მუჭა ხალხი დღემდე მოვედით, რამ გადაგვარჩინა და აი ამ ჩვენი ერის ისტორიულ გამძლეობაში ჩვენ გადარჩენის საქმეში უდიდესი როლი ეკისრებოდა საქართველოს მართლმადიდებელ სამოციქულო ეკლესიას და რა თქმა უნდა მის უპირველეს ტაძარს, სვეტიცხოვლის საპატრიარქო ტაძარს, რომლის წინვალება ახლა შესანიშნავად ჩანს და მინდა რომ საგანგებოდ მადლობა მოახსენო საზოგადოებრივი მაუწყებლის პირველ და მეორე არხის შემოქმედებით ჯგუფს, რომელიც ყველაფერს აკეთებს იმისათვის, რომ წირვა ძალიან სრულფასოვნად იქნას აღქმული და გადმოცემული და ამავე დროს მნახველს კიდევ ერთხელ მოატაროს სვეტიცხოველს საკათედრო ტაძარი, საპატრიარქო ტაძარი და ყველა ის სიწმინდელი, ყველა ის ფრესკები, რომლის მე-16-მე-17 საუკუნის ფრესკებია მოგეხსენებათ, აქ ძირითადად შემორჩენილი დეტალურად აჩვენოს და კიდევ ერთხელ შეაგრძნობინოს ჩვენ ხალხს, ჩვენ მორწმუნე მრევლს სურნელება იმ დიდებული წარსულისა, რომელიც მარტო წარსული არ არის ქართველი კაცისათვის, ეს არის წარსულის აწყოსა და მომავლის ურთიერთკავშირი. იმიტომ რომ ჩემო ძვირფასო ტელემაყურებლობა, აბა შეხედეთ, რამდენი საუკუნეა, 20 საუკუნე, 21 საუკუნე დაიწყო და თითქმის 21 საუკუნეა, რაც საუფლო კვართის დღესასწაულს განსაკუთრებული მნიშვნელობა აქვს, განსაკუთრებული მნიშვნელობა თითოეული ქართველისათვის და ჩვენ სიამაყით შეგვიძლია ვთქვათ, რომ ამ დღესასწაულით კიდევ ერთხელ ხელახლა სულიერად დავიბადებით ხოლმე, როდესაც აი ამ დღესასწაულით თანაზიარი ხდებით იმ მართლაც გასაოცარი სიწმინდისა, რომლის მადლის სვეტიცხოვლიდან განეხინება სრულიად საქართველოში. გილოცავთ და კიდევ ერთხელ გეტყვით, რომ ახლა წარმოიდგინეთ, რომ საუკუნეთა მანძილზე რამდენი მეფე, რამდენი დედოფალი, რამდენი ჩვენი წარჩინებული დიდებული, რამდენი ჩვენი უსახელო თანამემამულეები შემოსულა ამ ტაძარში, სინანულის ცრემლი დაუფქვევია, შეუთხოვია ჩვენი ქვეყნის წარმატება და წინსვლა უფლისათვის, უფლის კვართისათვის შემწეობა უთხოვია, რამდენი მტერით შემოსულა, მაგრამ დღემდე ასე საოცრად მოუღწევია და დღემდე ასეთი ცხოველყოფილი ძალა არ დაუკარგავს მას. გილოცავთ. ია ხვეწოველი არის ის ადგილი, გარდა იმ სიწმინდეებისა, რომელზეც ჩვენ აქ ვსაუბრობთ, თავარი ტაძარი, დედა ტაძარი საქართველოს ეკლესიისა და საქართველოს საქართველოსი, საქართველოსი ასევე ისტორიული კონტექსტის თუ გავაგრძელებ, მართლაც უამრავი გარდა ისტორიული შემთხვევისა თუ ტრაგიკული შემთხვევისა, რაც ამ ტაძრის ისტორიას ახლავს, ასევე შეტიცხოველი არის უამრავი ისტორიული პირის განსასვენებელი ადგილი, მეფე მთავრების თუ კათოლიკოს პატრიარქების. აქ არის განსვენებული ყველაზე, ესე ვთქვათ, უძველესი მეფეთაგან თუ ვიტყვით, ეს არის ვახტანგ გორგასალის საფლავი არის და ეს არ არის სიმბოლური საფლავი, რეალური საფლავია, მინდა იცოდეთ. ასევე ერეკლე მეორე, გიორგი მე-12, ასევე კათოლიკოს პატრიარქი ანტონ პირველ კათოლიკოსის საფლავია მაგალითად, დედოფლების საფლავი, მთავრების, ბაგრატიონთა საგვარეულოს წარმომადგენლების
და კიდე უამრავი რომელიც ჩვენ რა თქმა უნდა არ არის ცნობილი და დაკარგული არის ჟამთასვლის შედეგად ამათი საფლავები. რა თქმა უნდა ეს გარემო ეს ყველაფერი მნიშვნელოვანი არის, მაგრამ არ უნდა დაგვამიწყდეს ჩვენ რისთვის არის ეს ტაძარი და რა ხდება ამ ტაძარში. მთავარი რა თქმა უნდა არა ისტორია არის, არამედ მთავარი არის დანიშნულება ნებისმიერი ტაძრის. დანიშნულება კიდე 2000 წლის განმავლობაში ერთი იყო. ეს არის სწორედ წმინდა ლიტურგია და ევქარისტიის გარშემო ადამიანების შემოკრება. ეს არის მთავარი არსი, დანიშნულება ნებისმიერი ტაძრისა ნებისმიერ ქვეყანაში. და ჩვენ ხედავთ მაგალითად რუსი სტუმრები როგორ წარმოთქვავენ კვერექს, ამ შემთხვევაში დიაკვნები წარმოთქვავენ კვერექს, ხოლო ასამაღლებელს ასევე რუსი სტუმრები მდელთავრები აღავლენენ. ამიტომ ამ შემთხვევაში ქრისტიანობა ეს არის უნივერსალური მოძღვრება, სადაც არც იუდეველი, არც ელინი არის, სადაც არც სოციალური მდგომარეობას აქვს მნიშვნელობა, არც პოლიტიკურს, არც ეკონომიურს, კიდევ ვიმეორებთ, არც რას კანისფერს აქვს მნიშვნელობა, არც ეთნიკურ კუთვნილებას არ აქვს მნიშვნელობა. ერთადერთი განსაზღვრელი ფაქტორი ქრისტიანობაში არის თუ ხარ ქრისტესი, ეკუთვნი თუ არა ქრისტეს და ქრისტეს კუთვნილება განსაზღვრება თავად ქრისტეს მიერ. ამ კუთვნილებას თავად ქრისტე ახორცელებს და თავად ქრისტე ახდენს იდენტიფიკაცია შეიძლება ასე თქვას, თუ ვინ არის ქრისტესი, ვინც არ ჭამს და არ სვამს ჩემს სის და ხორცს, მასთან წილი არ მაქვს, აცხადებს იესო ქრისტე. ანუ თავარი მაინდე, ესე იგი მაფორმირებული ქრისტიანისა არის ევქარისტია. თავარი ასე ვთქვათ ინდიკატორი შეიძლება ასე ვთქვათ არის სწორედ თუ ვინ არის ქრისტიანი, განისაზღვროს თუ ვინ არის კავშირში ქრისტესთან, ვინ არის ევქარისტიულ კავშირში ქრისტესთან. ეს არის თავად ქრისტეს სიტყვები და შესაბამისად თავარი დანიშნულება ადგილისა, თუნდაც ასეთი ძვირფასი და ისტორიული და მნიშვნელოვანი ქართველი ერისთვის ადგილისას უცხოველისა, მაინც აზრი, დედა აზრი არის ეს ნებისმიერი ახლდაშენებული ტაძარი იქნება და ის სადაც აღესრულება, იქაც აღესრულება ევქარისტია, თავისი ძალმოსილები, თავისი მადლმოსილები ჩვენ გვაკავშირებს იესო ქრისტესთან, ღმერთთან. ამიტომ რა თქმა უნდა მნიშვნელოვანია ის ისტორია, ის ისტორიული გამოცდილება, ის ადგილი, ეს რა თქმა უნდა ვაფასებთ ამას, მაგრამ თავარი ისევე როგორც ჩვენ ცხოვრებაში უნდა განისაზღვროს. თავარი არის სულიერი სწრაფვა, ღვთის ძიების გზა, ხოლო მეორე არის მატერიალური. ორივე მნიშვნელოვანი ადამიანის ცხოვრებაში, იმიტომ რომ ადამიანს ორივე აქვს, ხორციელის და მატერიალურის, მაგრამ აქ არის იერარქიული უპირატესობის წარმოჩენა. თავარი უპირატესი არის სული, ისევე როგორც სული ჯობია, უპირატესი არის ხორცე, ისევე როგორც ტანსაცმელი მეორე ხარისხოვანი თავარი სხეული არის. აი ამგვარი იერარქიულობის პრინციპს გულისხმობ. უპირატესი რა თქმა უნდა არის არა ისტორიული გარემო, არამედ უპირატესი არის სწორედ ის, რისთვისაც ეს ამდენი 1000 წელი, 2000 წელი და მრავალი ასეული წელი სწორედ ხალხი ამ ადგილზე რას და ვისთვის იღწოდა, ვისთვის იბრძოდა, ვისთვის იცავდა და რა ღირებულებების მატარებელი იყო. ეს არის მთავარი და მოგესწრებათ, რომ ეკლესია არ არის ქვის ნაგებობა, ეკლესია არის კრებული, მორწმუნე საზოგადოების კრებული არის. ვისი მორწმუნე? რა თქმა უნდა, იესო ქრისტეს მორწმუნე საზოგადოება არის და ეს ეკლესია თავის მღვდელმოქმედებას და მადლმოსილებას სადგან ახორციელებს, ეს უკვე მეორე ხარისხოვანი არის. პირველ ხარისხოვანი პრინციპი არის, იმიტომ რომ იყო დრო, როცა
ქრისტიანების დევნის პერიოდში ქრისტიანებს არ ჰქონდათ საშუალება საკუთარი ტაძრების ქონისა და ისინი იკრიბებოდნენ გამოქვაბულებში, კატაკომბებში, ღვიმეებში, სასაფლაოებზე ჩუმად და იქ აღევლინებოდა ეს მთავარი პრინციპი. თავარი დანიშნულება, რაცაც ეკლესია ქვია, ანუ ევქარისტია ქვია. ამიტომ კიდევ ერთხელ გილოცავთ ამ დღესასწაულს და სწორედ მოგიწოდებთ, რომ თავარი შეიგძლოთ, თავარი რაც ხდება ახლა საკურთხეველში, ჩვენი ცხოვრ საკურთხეველში და არა მარტო შეიგძლოთ, თქვენ თვითონ გახდეთ მონაწილე ამ თავარისა. რათა ეს არის ერთადერთი გზა დედამიწაზე უმაღლესი საშუალება ღმერთთან ურთიერთობის. ყველას ღმერთმა ხელი მოგიმართოთ. დიახ, ძვირფასო მეგობრებო, რაც მამა ლევანმა ბრძანა, ეს მართლაც გამორჩეული და ძვირფასია და ამას ყურადღება უნდა მივაქციოთ მორწმუნე ემრეულმა და შეგახსენებთ, რომ ჩვენი ხალხი ისტორიულად ბევრი განსაცდელის გადატანის მიუხედავად არ ღალატობდა თავის ჭეშმარიტ სარწმუნოებას. ხვალ მაგალითად საქართველოს მართლმადიდებელი სამოციქულო ეკლესია აღნიშნავს წმინდა ძმების მოწამე დავით და კონსტანტინე მხეიძეების ხსენების დღეს და შეგახსენებთ, რომ ეს არის სწორედ მერვე საუკუნის 30-იანი წლების 725-28 წლებში, როდესაც მურვანყრუმი ილაშქრა საქართველოში და რომელმაც მოინდომა დავით და კონსტანტინეს გამახმადიანება. არგვეთის ერისთავები გმირულად იბრძოდნენ დასავლეთ საქართველოში, რომ მურვანყრუს ფეხი არ მოეკიდებინა, მაგრამ შედარებით მათ მცირერიცხოვანი ჯარი ჰყავდათ, მურვანყუს ძალიან მრავალრიცხოვანი დიდი ჯარი ჰყავდა, უპირატესობა მეტი იყო და მოახერხა მან, რომ შეეპყრო დავით და კონსტანტინე და პირველი რაც მოინდომა ეს იყო, რომ ისინი გაემაჰმადიანებინა, მაგრამ დავით და კონსტანტინე უარი განაცხადეს მაჰმადიანობის მიღებაზე და ამიტომ საშინელი წამებით ისინი მოკლული იქნენ. მაშინ მოახერხეს გადარჩენილმა ქრისტიანებმა, რომ დავით და კონსტანტინეს ნეშტი გადამალეს და შემდგომ წყალწითელას ხეობაში ერთ-ერთ მიყრუებულ ადგილზე მცირე ეგვტერი აშენეს და იქ იყო მათი ნეშტები დაბრძანებული, დასვენებული. ხოლო გაერთიანებული საქართველოს პირველმა მეფემ ბაგრატ მესამე, რომელმაც ქუთაისის ბაგრატის სიონი ააგო, მოგეხსენებათ 1003 წელს დასრულდა ქუთაისის ბაგრატის სიონის მშენებლობა, აი სწორედ დავით და კონსტანტინეს ეგვტერი, სადაც იყო წყალწითელას ხეობაში, იქ ააშენა მათი სახელობის ეკლესია და ყოველწლიურად 15 ოქტომბერს ახალი სტილით აღინიშნება დავით და კონსტანტინეს ხსენების დღეს. ეგ ძველი სტილით ეს არის 2 ოქტომბერი, ხო? და ბუნებრივია ამას განსაკუთრებული მნიშვნელობა და განსაკუთრებულად აღნიშნავდნენ საქართველოში, მაგრამ მეოცე საუკუნეში კიდევ ერთი განსაცდელი დაატყდა თავს ჩვენს ქვეყანას ათეისტების სახით, მებრძოლი ათეისტების სახით, რომელთაც 1923 წელს წმინდა დავითისა და კონსტანტინეს ნეშტები გამოაბრძანეს აი ამ მოწამეთა ეკლესიიდან და ქუთაისში მოუწყეს მას სასამართლო პროცესი. ორი კვირა მიმდინარეობდა ეს ანტირელიგიური ისტერია, რომ დავით და კონსტანტინე არ არიან წმინდანები და ისინი რომ ხალხს ატყუებენ, რომ თითქო წმინდანები არიან და გადაწყვეტილი იყო, რომ მათი ნეშტები გადაეყარათ კიდეც, მაგრამ ამ საქმეში, რომ ეს არ მოხდა ასე, დიდი როლი შეასრულა მხარეთსოდნე პეტრე ჭაბუკიანი, მაი დინოზავრის ნაკვალევის აღმომჩენი გახლავთ მოგეხსენებათ, პეტრე ჭაბუკიანი, და ასევე ძალიან ბევრი იბრძოლა ამისათვის ქუთაისის საისტორიო მუზეუმის დამაარსებელმა და პირველმა დირექტორმა ტრიფონ ჯაფარიძემ. იგი დაუკავშირდა საქართველოს სამეცნიერო დაწესებულებათა მთავარი სამმართველოს გამგეს უკოლ ბერიძეს და მოახსენა, რომ განსაცდელში იყო დავით და კონსტანტინეს ნეშტი. მათ მოახერხეს ხელისუფლების აი ამ აგრესიული ფრთის დარწმუნება, რომ კარგით, ესენი წმინდამენები არ არიან, მაგრამ როგორც ისტორიული ეროვნული გმირები ნეშტები, ამას ასე შევინახავთ ხარეცოდნობის მუზეუმში და 1923 წლიდან 54 წლამდე დავითისა და კონსტანტინეს ნეშტები მუზეუმის სარდაფში ინახებოდა და არავის არ აძლევდნენ უფლებას, რომ იქ მისულიყვნენ და ელოცათ აი ამ
დავითისა და კონსტანტინეს ნეშტებთან, მაგრამ 50-იან წლებში დაიწყო ძალიან სერიოზული მუშაობა იმისათვის, რომ ჯერ უწმინდესმა და ონეტარესმა კალისტრატემ დაიწყო ეს მუშაობა იმისათვის, რომ დავითისა და კონსტანტინეს ნეშტი დაებრუნებინათ მოწამეთაში და ამ მხრივ ძალიან დიდი საქმე, დიდი მუშაობა გასწია ყოფილმა ისტორიკოსმა, პროფესორმა და იმხნად უკვე ქუთათელ გაენათელმა ეპისკოპოსმა გაბრიელმა ჩაჩანიძემ. და სწორედ აი ამ ეპისკოპოს გაბრიელის დროს დაწყებული ეს მუშაობა დასრულდა იმით, რომ 1954 წლის 4 ივლისს დავითისა და კონსტანტინეს ნეშტები დაუბრუნდა მოწამეთას ეკლესიას. ეს იყო ძალიან მნიშვნელოვანი რამ და განსაკუთრებით აღინიშნა მაშინ აი ამ დავითისა და კონსტანტინეს დღესასწაული, როდესაც ისინი მის მათი ნეშტები დააბრუნეს თავის ადგილზე. და ახლა ხვალ მთელი დასავლეთ საქართველო შეიკრიბება და მოწამეთაში ამ დღესასწაულს, დავით და კონსტანტინობას აღნიშნავს. მინდა წინასწარ მიულოცო ყველას, ვისაც შესაძლებლობა ექნება, რომ ამ დღესასწაულს დაესწროს და იყოს თანაზიარი ამ განსაკუთრებული საზეიმო დღისა ქუთაის გაენათის ეპარქიაში, ალბათ წირვას აყვავლენს ქუთათელ გაენათელი მიტროპოლიტი მეუფე კალისტრატე. ეს ყველაფერი რაზე მეტყველებს ძვირფასო მეგობრებო? აი ჩვენი წინაპრები საუკუნეთა მანძილზე როგორ თავს წირავდნენ ჩვენი სარწმუნოებისათვის, ქრისტიანობისათვის, და ქრისტიანობისათვის თავგანწირვა ნიშნავდა ქართველობის გადარჩენას. განა შემთხვევით იყო ისიც, რომ რაკი არაბობის ეპოქაზე გავამახვილი ყურადღება იოანე კათალიკოსმა დაავალა, იოანე საბანძე, სამოელ კათალიკოსმა მგონი არა იოანე დაავალა, რომ აღეწერა ჰაბოს არაბი ჭაბუკის ის თავდადება ქრისტიანობისათვის. და ეს უნდა ყოფილიყო მაგალითი ყველა იმ ადამიანისათვის, ვინც შიშითა განელევიან, ვითარცა ლერწამნი ქართაგან ძლიერთა, რომ მტკიცედ დამდგარიყვნენ ქრისტიანულ სარწმუნოებად. როდესაც არაბი ჭაბუკი შეიგრძნობს ამ სარწმუნოების მადმოსილებას და ჭეშმარიტებას, როგორ ეწამება იგი, და ამ დროს ქართველებში თუ ვინმე იყო ისეთი, რომ ვისაც ეს არ შეეძლო, აი ეს მაგალითი უნდა გამხდარიყო აბოს წამება, და ამიტომ იყო, რომ სამუელ კათალიკოსმა აღწერა კიდეც ეს. აი ამ ძნელბედობის გამოხატულება იყო ისიც, რომ აი მაგალითად თბილისში ამ ცნობილ ეკლესიას, ერთ-ერთ უძველეს ეკლესიას, რომელსაც ჩვენ ახლა ანჩისხატს უწოდებთ, იმიტომ რომ მე-16 საუკუნეში, მე-17 საუკუნეში აი ანჩიდა რომ გადმოაბრძანეს ხატი ღვთისმშობლისა და მერე მიიღეს სახელი, თორემ მას ერქვა ზარის საყდარი და იმიტომ ერქვა სახელი, რომ ზარის დარეკვა აი წირვის დროს არაბობის ჯამს მხოლოდ ამ პატარა ტაძარში შეიძლებოდა. აი ასეთი ძნელი და რთული ეპოქა ქონდა, ესეთი ეპოქა გადაიარა ჩვენმა ხალხმა და არაერთი ასეთი ეპოქა, მაგრამ დარჩა მტკიცედ აი ამ სარწმუნოებაზე, ქრისტიანობაზე. გილოცავთ ძვირფასო მეგობრებო სვეტი ცხოვლობას და ყველა იმ წმინდანის დღესასწაულს, რომელსაც საქართველოს მართლმადიდებელი სამოციქულო ეკლესია დღეს აღნიშნავს, სვეტი ცხოვლობის დღეს აღნიშნავს. გილოცავ თქვენ, ულოცავ სრულიად საქართველოს, ულოცავ საქართველოსი მცხოვრებ ყველა ერისა და ეროვნების წარმომადგენელს, ვისთვისაც ძვირფასია ჩვენი ერთიანი სამშობლო, ულოცავ საქართველოს საზღვრებს გარეთ ცხოვრებ ჩვენს თანამემამულეებს ამ დიდებულ ძვირფას დღესასწაულებს, რომ დღესასწაულს, რომელიც წმინდა ქალაქ ცხეთაში აღინიშნება დღეს სვეტი ცხოვლის საპატრიარქო ტაძარში და რომელსაც აღასრულებს მისი უწმინდესობა და უნეტარესობა ილია მეორე საქართველოს მართლმადიდებელი სამოციქულო ეკლესიის წმინდა სინოდის წევრებთან და სამღვდელოებასთან ერთად. სიმბოლურია ისიც, რომ დღეს ამ დღესასწაულზე როგორც სასულიერო, ასევე საერო ხელისუფლების წარმომადგენლები ერთად არიან. სიმბოლური და მნიშვნელოვანი იმიტომ არის, რომ ქვეყნის ძლიერება, ქვეყნის ჰარმონიული განვითარება ბევრადაა დამოკიდებული იმაზე, რამდენად ჰარმონიული იქნება ურთიერთობა საერო და სასულიერო ხელისუფლებას შორის, ეკლესიასა და სახელმწიფოს შორის. მით უმეტეს თუ გავითვალისწინებთ იმასაც, რომ სულ რაღაც
14 წლის წინ, სწორედ დღევანდელ დღეს, ჩვენმა ხელისუფლებამ, საერო ხელისუფლებამ გადადგა ისტორიული ნაბიჯი, როდესაც ეკლესიასა და სახელმწიფო შორის გაფორმდა კონსტიტუციური შეთანხმება, კონკორდატი, რომელსაც უწოდებენ, რომელიც კონსტიტუციის შემდეგ არის ყველაზე უმაღლესი, ასე ვთქვათ, საკანონმდებლო დოკუმენტი და რომელმაც განსაზღვრა საქართველოს მართლმადიდებელი სამოციქულო ეკლესიის განსაკუთრებული როლი და მისია ქართულ სახელმწიფოში. რომელიც არეგულირებს, ამ ყოველ შემთხვევაში უნდა დაარეგულიროს ურთიერთობას სწორედ ამ ორ ინსტიტუციას შორის, შეიძლება ითქვას. ხელისუფლება, თქმა უნდა, ჩვენ ეკლესია მიწაზე არის და მიწიერი ეკლესია არის, განსხვავებით მოზეიმე ეკლესიისგან. თქმა უნდა, ეს ორი ეკლესია ცალკე ინსტიტუტს კი არ წარმოადგენს, არამედ ერთი მთლიანი ორგანიზმია. ჩვენ ჩვენს მოქმედებას, ძალმოქმედებას ავანხორციელებთ მიწაზე და შესაბამისად ჩვენ გვიწევს ურთიერთობა სახელმწიფოსთან, ბუნებრივია. ეკლესია და მისი დაარსებიდანვე მოწოდებულია და ორიენტირებული არის, რომ პატივი მიაგოს ხელისუფლებას და არათუ პატივი მიაგოს, ლოცულობს ხელისუფლებისთვის. ყოველი ხელმწიფება, ანუ ყოველი ძალაუფლება, ხელისუფლება არის ღვთისგან აცხადეს პავლე მოციქული. პეტრე მოციქული კიდე ამბობს, რომ დაემორჩილენ და ემსახურეთ თქვენს მთავრებს, როგორც კეთილებს, ანუ როგორც სახიერებს, ასევე უსახურებს, ანუ არაკეთილებს. ეს პეტრე მოციქულის სიტყვები არის თავის ეპისტოლიდან. ანუ იმის თქვა მინდა, რომ ლიტურგიულ ციკლშიც, საიდუმლო ლოცვებშიც კი ჩვენ ლოცულობთ სასულიერო პირები მთავრობისთვის და მხედრობისთვის. არა იმიტომ, რომ რაღაცა მაინდამაინც მათი გული მოვიგოთ, არა, დია, ხაცა უნდა მთავრობა იყოს. პავლე მოციქულის დროინდელი მთავრობა ხა ნერონი თუ იქნებოდა კარგი ადამიანი ამ შემთხვევაში, ვინმე იტყვის თქვათ, მაგრამ ყოველ შემთხვევაში მნიშვნელობა არ აქვს ადამიანის, ანუ ხელისუფალის პიროვნებას, მის ამსარებლობას, მის ჩვენ შევავედრებთ ღმერთს, რომ ის იყოს კეთილგონიერი. ხელისუფლება იყოს კეთილგონიერი, რათა საშუალება მიეცეს ადამიანებს, ამ შემთხვევაში ქრისტიანებს, რომ თავისი ქრისტიანული ვალდებულებები, თავისი ქრისტიანული ლოცვა იქნება თუ მოღვაწეობა ყუდროებასა შინა და კეთილდღეობასა შინა აღასრულოს და განავითაროს. თუმცა თუ ესეც არ იქნება და თუ ხელისუფლება დაუწყებს შევიწროებას და დაუწყია კიდეც შევიწროება ქრისტიანებს, მაინც ლოცვა ხდება მათთვის, რათა კეთილი იყოს მათ და გონება გულისკარი გაუხსნას ღმერთმა მათ მედებებს. თუმცა მაინც არ ერიდება კიდევ მეორე ქრისტიანებს თავისი მოვალეობის აღსრულება და უამრავი მოწამე არის. არა მარტო პირველ საუკუნეთა ქრისტიანებისა, არამედ თუნდაც უახლოესი ისტორიისა, ბოლშევიკური წარსულისა, არა მარტო ჩვენი ქვეყნის, ამ ზოგადად არა იმ დიდი სივრცისაც მეფის რუსეთი ქვია, შემდგომში კიდე საბჭოთა კავშირი. იქაც იგივე ხორციელდებოდა, რა თქმა უნდა, საერო ხელისუფლება არანაირად არ უწყობდა ხელს ეკლესიას და ქრისტიანებს თავიანთი მშვიდობიანი განვითარების ხელშეწყობისთვის არ უწყობდა ხელს არანაირად, პირიქით და ამ დროსაც უამრავი მოწამე არსებობს და უფრო მეტიც, ზოგიერთი ისტორიკოსი ამბობს, რომ ამდენი მოწამე, რაც ბოლშევიკების დროს აღესრულა ქრისტესთვის თავდადებისთვის, არ უნახავს ერთად აღებული პირველ სამ საუკუნის განმავლობაში იმ დევნებს, რაც განხორციელდებოდა იმ იმპერატორების მხრიდან ქრისტიანების მიმართ. ამდენი ერთად აღებული ამ ცირე პერიოდში და მასშტაბების, რაც განხორციელდა ბოლშევიკების პერიოდში. ანუ ქრისტიანთვის მნიშვნელობა არ აქვს კიდევ იმეორე თუ ვინ არის ხელისუფლებაში. ქრისტიანთვის მნიშვნელობა აქვს, რომ ილოცოს მისთვის. აი ეს არის მნიშვნელობა. ამიტომ ჰარმონიული ურთიერთობა ქრისტიანებისა და ეკლესიისა ხელისუფლებასთან, ეს არის ჩვენი ინიციატივა, ეკლესიის ინიციატივა არის. თუ ამ ჰარმონიულ ურთიერთობას სახელმწიფოებრიობა და ხელისუფლება მიიღებს, ხო ძალიან კარგია და ეს სიმფონია და ეს ჰარმონიულობა წაადგება და ადგებოდა კიდეც ქვეყანას, სახელმწიფოს. თუ არა და ხელისუფლება სხვა ალტერნატივას, ანუ დევნას, შევიწროებას მიმართავს, ესეც პრობლემა არ არის. ამ შემთხვევაში ქრისტიანობა ძლიერდებოდა სულიერად და ჩვენ ზეციურ ეკლესიას ემატებოდა უარავი მოწამე და ღვთისმადიდებელი. ანუ ამ შემთხვევაში ეკლესია არაფერს არ კარგავდა. კარგავდა ხელისუფლებას, ხადია, ამ გაგებით.
ამიტომ ვალდებულია ქრისტიანი ილოცოს ხელისუფლებისთვის. ვალდებული არის პირდაპირ მოვალეობა არის მოციქულების ნაანდარძევი და დაანტოვარი მათ სწავლებაში და მათ ეპისტოლეებში. ძვირფასო მეგობრებო, კიდევ ერთხელ შეგახსენებთ, რომ დღეს სვეტიცხოვლობა გამორჩეული დღესასწაული